მაშინ, როცა UNESCO-მ ბაზიერობა უძველესი ქვეყნების ტრადიციად, ხელოვნებად და მეცნიერებად აღიარა, კომუნისტებმა ის მეფეთა გართობად და მავნე გადმონაშთად მონათლეს და აკრძალეს. Სწორედ ამიტომ რამდენიმე წლის წინ საქართველოში მხოლოდ 4 ბაზიერი იყო შემორჩენილი. მეიარაღეთა და ბაზიერთა ფესტივალი ბაზიერობის ტრადიციის აღორძინებას რამდენიმე წელიაც ცდილობს და საქართველოც ნელ-ნელა ეგზოტიკური ტურიზმის ქვეყანა ხდება. ბაზალეთზე 9 ივლისს თითქმის მთელი კავკასია იკრიბება. ქართველები სტუმრებს ბაზიერების შოუს, ძველ და ახალ ქართულ საბრძოლო იარაღებს, ილეთებს და ნამდვილ ქართულ დოღს აჩვენებენ. დაუბრუნდით ეთერში ძალიან საინტერესო თემით და სტუმრებით. 9 ივლისს თითქმის მთელი კავკასია ერთ ადგილას იკრიბება და ეს ადგილი არის ბაზალეთზე, სადაც შეძლებთ რომ დაათვალიეროთ და ნახოთ ბაზიერების შოუ, ძველი და ახალი ქართული საბრძოლო იარაღები და ილეთები, ასევე ნამდვილი დოღი და კიდევ გაცილებით უფრო დიდია ეს ჩამონათვალი, რაც გაგაოცებთ თუ ამ დღეს მოხვდებით ბაზალეთზე და თემასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. სანდრო ბაგათელია, საქართველოს ბაზიერთა კლუბის წევრი, ასევე კლუბის წევრი ბექა ბოჭორიშვილი, დავით ქაფიაშვილი, ბაზიერთა და მეიარაღეთა ფესტივალის დამფუძნებელი, ლაზარე ვარდუკაძე, ხრიდოლის აკადემიის ინსტრუქტორი და ლევან ბუკია, მეიარაღე. მოგესალმებით, პირველ რიგში გმადლობთ, რომ ჩვენთან ერთად ხართ წელს. პირველად არ გსტუმრობთ, შესაბამისად ვიცით, რომ წელს პირველად არ ტარდება ეს ფესტივალი და გვაინტერესებს ისტორია, როდის დაიწყო ყველაფერი და როგორ. სულის ჩამდგმელი ბატონი დავითია სწორად. მოგესალმებით. მოკლედ შევეცდები მოუყვე ამ ყველაფრის შესახებ. 12 წლის წინ დაბრუნდი მე საქართველოში, მხატვარი გახლავთ პროფესიით და ცხოვრობის საზოგადოებრად. დაბრუნდი საქართველოში იდეით, რომ ამეშენებინა ბაზალეთის ტბაზე ვეხესური ვარ წარმოშობით და იქით ხარ მიწავს, იქით ხარ გული იქით მაქვს მე საერთოდ და ამეშენებინა რაღაც ქართული სოფელი და აშენდა ქართული სოფელი. სოფელი წარმოადგენს ხევსურული არქიტექტურის პროტოტიპი, არა რა ქვია, მუცოსი და შატილის დაახლოებით ესეთია ჩემოკარგება. ხო და ახლა ციხე კოშკი რო აშენდა და სოფელი რო იყო, იმას ხო ჭირდებოდა ხალხი და დღესასწაული სოფელს, ხო, ყველა დღესასწაული, ყველა სოფელს დღესასწაული უნდა თავისი, ხო? თავის თავად. მოიფიქრე დოღი. არაფერი არ მომიფიქრები, უბრალოდ გავიხსენებ დოღი. თაში ვიარეთ, ექსპედიციებზე ჩავიწერეთ რა როგორ ხდებოდა და მოძებნეთ ადამიანები, მოხუცები, რომლებიც ქართული ხევსურული წესითა და ადათით აკეთებდნენ სულის დოღს. ანუ სულის დოღი არ არის ჩვეულებრივი იპოდრომზე გამართული დროღი. ეს არის კაი ყმის სულის გასახსენებელი, კაი ადამიანისა, ვაჟკაცისა, დიაცისაც, რომელმაც კვალი დატოვა და იმ სოფელს თუ იმ ხეობას თუ იმ რაზმს თუ იმ ჯარს გამოადგა, რომელიც ქვეყნისთვის გაიხარჯა. ერთი კონკრეტული გმირის ხსოვნას ეძღვნება, ხო? ხო და უყურეთ რა ხდება. აქ იყო თაში იყო როგორ ერთ ადამიანი, მაგალითად რაღაც თორღვაგი გაური, ხო და უშავ სოფლის კვიდრი იმის და ჩვენ ავდექით და მე ავდექით და ესე გავაკეთე, რომ ვინც გლობალურად ქვეყანას გამოადგა და არა მარტო იმ სოფელს და იმ ხეობას, რომელსაც ასე ვთქვათ, რომელსაც იცნობდნენ იქ, შეიცვალა ასე, რომ და აი აღიხსნით როგორი მასშტაბი იყო. სუპირველად იყო ვისი იქნებოდა, ილია ჭავჭავაძე სულის დოღი, მე ვაჟაფშაველა სულის დოღი, ასე 12 ჯერ ჩავატარეთ უკვე ეს სულის დოღი. მე რომ ნახეთ რომ გამოდის, რომ ნახეთ რომ ხალპოპულარული ხდება, ავდექით და ჩემს მეგობრებს, მეიარაღებს და ბაზიერებს უთხარი, მოდი გავაძლიეროთ, თქო რა. და ანუ უკვე მესამე წელია უკვე ბიჭები ამქარში არიან ჩვენთან ერთად. მეიარაღეები სხვანაირი შემართებით მუშაობენ, ხო ესე ვიცით, რომ თქვენი საერთო დღესასწაული გვაქვს და ჩვენ გვაქვს ესეთი დევიზი: წინ წინაპრებისაკენ. ჩვენ ვაკეთებთ მხოლოდ და მხოლოდ ქართულ საქმეს, არავით არის ძალიან წარე პოლიტიკა და რაღაც ეგეთი. ჩვენ ერთმანეთს ყველას გვიყვარს ერთმანეთ და ესეთი შინაური ლოზუნგი ესეთი გვაქვს. ძალიან გთხოვ, ხმალი და ხანჯალი გარეთ დატოვე, აქ სულ ყველას გვიყვარს ერთმანეთი და ჩვენ აქ ქართველები ვქართველობთ. ხო, აი ტურისტებისთვის კიდევ უფრო ეგზოტიკურიც ხდება საქართველო. თავისთავად, რაც ეხება ტურიზმს, ჩემმა მეღვინე მეგობრებმა ასე ვთქვათ, ბევრი რჩევის შემდეგ გამაკეთებინეს შემდეგი: წელს ამ ყველაფერთან ერთად დაემატება ამას უნიკალური მარანი, უნიკალური ღვინით, ამის პრეზენტაციაც იქნება 9-ში ჩამოკარგება, მობრძანდით და დააგემოვნეთ. თავადო თქვენი ვიზიტი იქ ჩემთვის ძალიან საასიხარულო იქნება, რამე თუ თქვენ
კარგად გესმის. გადავალაგოთ საქმეები, მე ვაფერებდი თუშეთში სასვლა და თან გადაგეშვები მაგრამ ესეც ძალიან მოხებლურია ჩემთვის. იმედია მოხვალ და მარანს დამიხედავ თავადიშვილო. აუცილებლად. ხო, ამას დაემატა ატრაქციები, რაღაც საბავშვო მატარებელი, ხუთმეტკაციანი გემი გასასეირნებ. წყლის პირას არის ეს ყველაფერი. ამას დაემატა პლაჟი კეთილმოწყობილი, რომელიც შევიძინე და კეთილმოვაწყე. ბაზალტის ტბას ვეღარ იცნობ ჩემოკარგება. ანუ ორ მხარეს არის ბაზალტის ტბის, აქეთ მხარეს არის ოქროს აკვანი, ასე ქვია ჩემს ციხეკოშკებს და მეორე მხარეს არის ასე ლასვეგასს ეძახით ხოლმე ეს ახლა სხვა გასაკვირი. ყველაფერს ველოდი ამის გარდა. ანუ ერთმანეს ოხელი არ შეუშალოს, გაგიგეთ ესეთ სიტუაცია. ანუ ტრადიციებს არ ვივიწყებთ და თან აუცილებლად, აუცილებლად. და კიდე მინდა გითხრათ რომ სულის დოხში ინტერნეტ გაიზარდა. ჩვენ დავიწყეთ სულ ხუთი ცხენით. ახლომახლო სოფლებიდან ბიჭებს დაუძახე, მოდით ბიჭებო, კაი დროს გაგატარებინებთ თქო და აბა ერთი რა გამოგვივა თქო. მომავალ დოხში უკვე გაიზარდა 15-მდე. ეხლა წესით ქართული თის წესის თანახმად ფაშატი არ შეიძლება, ანუ მამალი ცხენები უნდა იყოს, რა ულაყები უნდა იყოს. იმიტომ რომ შეხვეშოვნებით არ შეიძლება, ესე გვასწავლიან წინაპისენ უფროსები. ხევისბერები ატარებენ ამ ყველაფერს, შემოკარგებო. კოსტუმირებული კი არა, ნამდვილი ქარტასაცმელი გაცვლია ჩვენ ქართული, როგორც უნდა გვეცვას. ანუ არ ვიცი ახლა როგორ გითხრათ, ძალიან ძალიან დაუძაბავი, მეგობრული. არავის მიწერილი, უბრალოდ ქართული ბიჭების მიერ ქართული სოფლის დღესასწაული მოვიგონეთ და უკვე წარმატებით ვაკეთებთ და აი ამას რაც ვიტყვი და დავძენ და ალბათ მორჩები. წარმატება რაში არის? ჩემო ძვირფასებო და რა ყველაზე მეტად რა გვახარებს? გაიზარდა ცხენის ხარისხი. ბავშვებს აცვიათ ქართული ტანსაცმელი. სუყელა ემზადება კარგი ფრინველის, კარგი დიდებული ნივთების და თავისი პოეზიისა თუ ფოლკლორისა თუ ღვინისა თუ რა ვიცი რა ინდობის კეთილად და წარმოდებით ანუ ასპარეზია. ბატონო დავითი, სვები მოდიან სხვა კავკასიური ერები. კარგი შეკითხვა, ჩემო კარგო. ყოველ წელიწადს ჩვენთან ჩამოდიან ინგუშები, ჩეჩნები, ოსები და სხვა ეს ვალაპარაკობ დელეგატიურად რომელებს ჩამოდიან და ისე მოსვლების მეტი რა არის. და დღეს წელს კიდე მინდა გახაროთ რომ ამ ყველაფერს დაემატება მეისრეთა, შვილდოსანთა შოუ. შოუ კი არა, ასპარეზი რა, ტურნირი. და გეტყვით რა ხდება. ჩამოდის ისა მუსაევი, ეს არის სულიად კავკასიის ჩილო კავკასიაზეა ლაპარაკი. მეისრეთა ასოციაციის პრეზიდენტი. და ესენი ეს სპორტული ისრები შილდისარი კი არ არის, ტრადიციული. ხო გახსოვთ? კი. გადამაგდე და გამგარდე. როგორი ჩერქეზა მაისარი? აი ეგ ჩერქეზები ჩამოდიან აქ რა. ასევე ბაზიერთა კლუბის წარმომადგენლები გვყავს და ბუნებრივია საინტერესოა, როგორი იქნება თვითონ ბაზიერთა შოუ და ზოგადად რამდენად რთულია გაწვრთნა, მოვლა და ასე შემდეგ. მე მახსოვს წინა სტუმრობის დროს ვისაუბრეთ, რომ აი ეს თვალები სპეციალურად აქვთ ახლა ახოვლები, იმიტომ რომ გაღიზიანება არ გამოიწვიოს, ხო? ჯერ კონკრეტულად შოუზე რა მოხდება, იმაზე ვისაუბრო და შემდეგ აი გაწვრთნის დეტალები, რაც ჩვენთვისაც და მაყურებლისთვისაც ძალიან საინტერესო იქნება, ბუნებრივია. დავიწყე ხოლმე. პირველ რიგში მოვესალმები მაყურებელს. საქართველოს ბაზიერთა და საქართველოს ბაზიერთა კლუბი წარადგენს ამ ფესტივალზე სხვადასხვა კავკასიურ ფრინველებს და ასევე იმ ფრინველებს, რომლებიც საქართველოში არ ბუნადრობენ. იქნება შოუ, იქნება იმიტირებული ნადირობა, ანუ ეს ნამდვილი ნადირობა არ იქნება დადგმული თეატრალური, მაგრამ ანუ მაყურებელმა რო ნახოს, როგორ ნადირობს ფრინველი სინამდვილეში. ხო, წარმოდგენა შეიძლება. ხო, რა თქმა უნდა. ასევე პირველ რიგში ბატონ დავითს მინდა მადლობა გადაუხადო ამ ფესტივალის ორგანიზატორს, დამფუძნებელს, გვეხმარება პოპულარიზებაში ამ წლებთან ერთად, რა თქმა უნდა, გაიზარდა ბაზიერობა, ანუ დაინტერესებული ყოველ თითქმის ყოველ დღე მირეკავს ახალგაზრდები ძირითადად. კლუბს ახალ-ახალი წევრები ემატებიან. ხო, რა თქმა უნდა, ემატებათ, უფრო ძირითადად ახალგაზრდები და არასრულწლოვნები აინტერესებთ ფრინველი თემა. თქვენ როგორ დაგაინტერესათ, იმიტომ რომ ეხლა იზრდება დღითი დღე გასაგებია, მაგრამ მაშინ როცა თქვენ დაიწყეთ, ეს ყველაფერი ალბათ ამდენი არისო დაინტერესება, იმიტომ რომ რამდენიმე წლის წინ როგეკითხა, შეიძლება ვერც მოგეძებნა ის ადამიანები, ვინც ამით იყო დაკავებული, ან თუ მოძებნიდი რიცხვი იქნებოდა ძალიან პატარა. სრულიად შემთხვევით აღმოაჩინა, რომ შეიძლება და ფრინველით ნადირობა.
ანუ დღეს დღეობით და დავინტერესდი ზირთად თოფით ნადირობდი მაგრამ არ მომწონდა ეს უკვე თოფით ნადირობა და გადავედი ფრინველზე შევხედე შეიძლება ფრინველის გაწვრთნა ავიყვანე მაგ დროს იყო საქართველოში დაახლოებით 10 ბაზიერიც არ იქნებოდა და სათითაოდ ყველა გავიცანი და ყველა დამეხმარა და დღეს დღეობით უკვე პოპ ანუ როგორც სპეციალისტი ისე ვარ მაინტერესებს აი ეს გაწვრთნის პროცესი როგორია და რამდენად რთულია და შრომატევადია რა პერიოდს მოიცავს რა არის ფავორი ამ შრომატევადია გაწვრთნის პროცესი ყველა ფრინველს ჭირდება სხვანაირი მიდგომა ეხა ეს ქორი ასე რა შავარდენი ორივე სხვადასხვანაირად იწვრთნება აი მაგალითად თქვენ შემთხვევაში ეს მაგალითად ირაოდან ჰაერიდან ნადირობს ქორი ხელიდან ანუ სპეციფიკა სხვადასხვა და სანახაობა რა აზარტია მე როგორც ხვდები არის ძალიან აზარტული ხო თვითონ და ისეთი რო ჩაგიტრებს და დიახ ხაი წარმოიდგინეთ ფრინველს ზრდი ანიჭერ ბუნებაში შემდეგ იმას ითვინიერებ ასწავლი რაღაც რაღაცებს ნადირობას და შემდეგ შენს ნასწავლს ის კარგად აკეთებს ბუნებაში აი რა დროიანი იყო თქვენ შემთხვევაში ეს გაწვრთნის პერიოდი ამ კონკრეტულ ფრინველს ამაზე ეს ახლა კიდე იწვრთნება დღეს არის მეორე დღე რაც ავხსენი და რაც იფრინა თავისუფლად პირველად ეხლა შვიდად კი გრძნობს თავს დიახ ეხლა ამას ქუცას მოხსნით უ არა პრობლემა არ არის და ეს ამას აქვს განგური ანუ ბუმბულის ცვლა ეწოდება ახლა ახალი ბუმბულები ამოსდის და ამ დროს უმჯობესია ფრინველი დავასვენოთ ან სტრესი რაღაც არ ქონდეს, პირიქით ბევრი ვიტამინები ყובה, რომ კარგად ბოლომდე შეიცვალოს ბუმბული. აჰა. ვიტამინები სპეციალური არსებობს, თუ ბრავო რაღაცა ჯამთელი ქვების პროდუქტებს არჩევთ? ორივე არსებობს, ასევე ხალხური, ნატურალური, ასევე ხალხური ძველი, უძველესი და ასევე ჩაულებრივი თანამედროვე წამლები. ერთი პუდიში, მარკო, ერთი კითხვა ესეთი, რომ შურიდან ბევრი ადამიანები ფიქრობენ, რომ ეს უფრო შუააზიური ტრადიცია, ვიდრე კავკასიური. და ფუძე და პესვი, მასეთი პრინველებით, მოთაცებელი პრინველებით მონადირება, დიდი ჰანზლივი იყო საქართველოს ყოველთვის იყო. დიახ, რა თქმა უნდა, უძველესი საუკუნეებიდან. თბილისის და არსის ისტორიული ქო შუა აზიაში თუ ესნი საიღეს ახლა ზუსტი დრო არ არსებობს ანუ მეცნიერებს არც ციციან საიდან მოდის ზოგადად ბაზიერება მაგრამ საქართველოსში ძალიან დიდი ტრადიცია ამისი და ანუ ერთ-ერთი უძველესი ქვეყანა მთელ სოფლიოში ამ სფეროში იცით რა მაინტერესებს თქვენ თქვით რომ აი ამ კონკრეტულ ფრინველზე მეკითხებით თუ ზოგადად რამდენი ფრინველი შეიძლება გაიწურთნას ამისთვის ანუ აი მაგალითად თქვენი პირადი მაგალითი რო ავიღოთ ერთად ხდება ვთქვათ რამდენიმე ფრინველთან თუ მგონია რომ რაღაც დუ ეტი შედგება თქვენსა და ფრინველს შორის და კონკრეტულად მე პირადად დამწებაზიერებს ურჩევდი რომ ერთ ფრინველზე მეტი არ იყოლიო. ხო. თუ რაღაცა ცოდნა აქვს ბაზიერს და ანუ პროფესიონალია და დროცა აქვს იმის და ადგილიც შეუძლია იყოლიოს თქვა ორი ფრინველი. და ჩემი აზრით ორ ფრინველზე მეტი უკვე ვერცერთ ვეღარ გაწვრთნის. ჩემი აზრით დიახ. ახლა ჩვენ რომ ახლოს მივიდეთ ცოტა ფრინველთან გაღიზიანებას გამოიწვევს, არ გარისკოს არ ვაპირებ უბრალოდ მაინც. აი ამ მდგომარეობაში ჩაჩით არ გამოიწვევს გაღიზიანებას, ჩაჩის გარაშე ხა სხვა ადამიანს მარო. მაინც უცხო ადამიანს გრძნობს არც ამონებს ბუნებრივია, ხო? ასევე ფესტივალის ერთ-ერთი განუყრელი შემაძგენელი ნაწილი არის იარაღების გამოფენა. და აუცილებლად ვისაუბროთ კონკრეტულად იმ ნიმუშებზე, რომელიც წარმოდგენილი იქნება ბაზალეთზე, ხო? მოგესალმებით. და სტუდიაშიც გვაქვს თან რამდენიმე მათგანი წარმოდგენილი. რაღაც ნაწილი ჩემი ნამუშევრებისა წამოვიღე და ზოგადად ფესტივალის თემას დავუბრუნდები ისევ, რომ აი ხშირადაც ევროპაში ყოფნა უფრო სკანდინავიურ ქვეყნებში, სადაც ტრადიციული და გავრცელებული ასევე ცივი იარაღის სიყვარული, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოში ამის პრეცედენტი არ არსებობდა. ну ბატონი დავითის გამოისობის და მისი დიდი ღვაწლით ეს პრეცედენტი შედგა და გარდა პოპულარიზაციისა იარაღის ეს ფესტივალები ემსახურება პროფესიულ ზრდას მჭედლის თუ ნებისმიერი იარაღის იგი და გავობდა რომ ხდება პროფესიული გამოცდილების გაზიარება გაცვლა ვინაიდან რაოდენ ნიჭიერი არ იყოს მჭედელი, როდესაც ეს მუშაობს მარტო და რაღაც ცოდნები ეძლევა მას ასე ვთქვათ ემპირიულად შეიძლება ამას გაცილებით მის ზრდას გაცილებით მეტი დრო დასჭირდეს თუ შევადარებთ იმას რომ ის კოლეგებთან ურთიერთობს ახალ ტექნოლოგიებს ეცნობა ახალ ფოლადებს და ახალი დამუშავების წესებს
გარდა ამისა, მე ვთვლი რომ ზოგადად სივიარახის პოპულარიზაცია არის აუცილებელი საქართველოში, ვინაიდან ძალიან ბევრი მსურველი არის, თუნდაც სანადირო თუ საყოფაცხოვრებო კარგი ხარისხიანი უთვის ქონის, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ არა აქვთ ინფორმაცია, რომ არსებობენ საქართველოში ამ სპეციალობის ადამიანები, ხშირად იწერენ უცხოეთიდან და შედარებით დაბალი ხარისხის უცხოურ ანალოგებს ყიდულობენ იგივე მაღაზიებში. თქვენ თუ ქმნით ძველი იარაღების ახალ ანალოგებს, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, ესე ვიტყოდი, რომ დაუშვათ სანამ მჭედელი თვითონ რაღაც თავის დიზაინს შექმნის რამე ახალს, ის ჯერ ეუფლება უკვე არსებული ნივთის შექმნას, გამეორებას, რომელშიც მინიმალურად ან საერთოდ არ შეაქვს თავისი ახალი არცერთი დეტალი და ნიუანსი, ვინაიდან არის ფორმები, რომლებმაც საუკუნეების განმავლობაში თავიანთ თავი დაიმკვიდრეს და ისინი არ საჭიროებენ სრულყოფას, ისედაც სრულყოფილები არიან. მაგრამ შემდგომში დაუშვათ დამკვეთის სურვილი შესაბამისად, თუ თავისი ფანტაზიის ნაყოფი მჭედელი ქმნის რაღაც სიახლებს, რომელსაც უკვე თავის საავტორო ნამუშევარს არ ქმნის. აი სტუდიაში კონკრეტულად რა შეგეძლიათ დაგვიხასიათოთ, რა ნიმუშებია წარმოთქმული? ჩვენთან ყველა ახალი ნიმუშია. კი, ეს ყველა ახალი ნიმუშია, იმიტომ რომ ეხლა ამ მომენტში რაც მოახერხე სპონტანურად წამოვიღენ. ესეთი კონკრეტული სპეციალური შერჩეული ნიმუშები არ არის. ისე წარმოდგენილი იქნება ძველი იარაღიც? აუცილებლად იქნება წარმოდგენილი, ასევე ჩვენს მიერ შექმნილი ძველი იარაღის ანალოგების გარდა იქნება ნამდვილად, ანუ რელიქვიური იარაღი, რომელიც მე-19-მე საუკუნის იქნება და სამუზეუმო სივრცეც გვაქვს ჩვენ. რა თქმა უნდა. ეს რამდენი წელი არის, რაც ეს ჩატარებული? მე-3 წელია უკვე, როგორც თქვა. ანუ დოღი 12 წელია ტარდება. დოღი 12. 3 წელია, რაც დავამატეთ და უკვე შევავსებთ. კომპლექსურია. და მხრიდულიც არის ნაწილობა თუ წარმოადგენელი ასე. მოგიქოცოთ, მე ვარ ძალიან მოხებლური ხრიდული, მაგრამ არაფერი არ ვიცი. მაგის გარდა რომ ძალიან საინტერესოა. ხო და ეხო ყველაფერი გვაინტერესებს საფრთხელო ხელოვნებას. საერთოდ საზოგადოებაში ყველასთან ესეთი აზრია. უმეტესმა ნაწილმა ძირითადად როგორც ეს არაფერი არის, მაგრამ ყველა ის რაღაც კარგია. ეს უკვე კარგია, იმიტომ რომ რაღაცა ჩვენია, შინაურია, მაგრამ გარდა ამისა არსებობს ამის ობიექტური მიზეზები, რატომ არის ეს კარგი. არა მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენია, არამედ საერთოდ ობიექტურად არის ძალიან კარგი საბრძოლო სისტემა და ნუ იქნა გავამდე, რომ ჩვენი ქვეყანა იყო უწევდა უბრალოდ ბრძოლა იმისთვის, რომ გადარჩენილიყო, შესაბამისად ძალიან დაიხვეწა და რაღაც უმაღლეს დონეზე იყო ყოველ საყვანილი ჩვენს ქვეყანაში საბრძოლო ხელოვნება. რა შეეხება კონკრეტულად ბაზალეთზე ამ ამბებს ჩატარებულს, ჩვენ 12 წლის წინ როდესაც დაიწყო დოღის ჩატარება, მაშინ რა ვიცი, ჩვენს 12 წლის წინ მეც პატარა ვიყავი ასაკიდას და ეხლა ნუ წელს უკვე და რამდენიმე წელია ჩვენი მოსწავლეები გამოდიან ამ ფესტივალზე და ისე შეკითხვა მექნება თქვენთან, რაც ბიჭებს დავუსვი, რამდენად პოპულარული გახდა ხრიდოლი უკვე, აი აღნიშნეთ რომ მოსწავლეები მოსწავლეებს დავუთმობთ სცენაზე და კი ბატონო, რამდენად იმატა დაინტერესებულთა რიცხვი? აუცილებლად გაი ზარდა და გეტყვით რომ ამსოთ ესია და ჩვენი მოსწავლეების რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება. ამ წუთას გვაქვს ესეთი სიტუაცია, რომ ფიზიკურად მოთხოვნა იმდენად მეტია და იმდენია, რომ ჩვენ მწვრთნელები არ ყოფნის, ანუ სკოლებში გასაშვებად და გვაქვს სპეციალური მწვრთნელების კურსები, რომელსაც რაღაც ესეთი ამზადებს და უშვებს, თუმცა ესაც ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ეს რეკომენდებული. რეკომენდებული არის 5-6 წლის ასაკი. 5-6 წლი და სქესი მხოლოდ ბიჭებისთვის? არა, არა. ლოგონებისთვისაც კი, ყავს, ოღონდ ლოგონებს გვაქვს ცალკე. ბანაკი ლაზო. ხო, ლოგონებსაც გვაქვს ცალკე ჯგუფი. რაც შეეხება ჩვენი საქმის განვითარებას კონკრეტულ ამ ადგილზე, ეს არის გეტყვის, რომ ჩვენთვის იყო რაღაც უნიკალური საშუალება, იმიტომ რომ ჩვენ ყოველწლიურად ყოველ ზაფხულს ჩავდივართ ბაზალეთის ტბაზე, მიყვარს ჩვენი მოსწავლეები, არა მარტო ჩვენი მოსწავლეები, არამედ ნებისმიერი მსურველი წელსაც აკეთებს ეს ბანაკი, ეს იქნება ქართული საბრძოლო ხელოვნების ბანაკი, სადაც აი რაღაც ამ წარმოდგენილ რაღაცებს ასე ხა ჩვენ გავაკეთებთ. ყველაფერს შეისწავლენ ეს ბავშვები კომპლექსურად, საბრძოლო ხელოვნების გარდა იქ არის უამრავი სხვა დეტალი და ძალიან ბევრი გასართობი თუ შემეცნებითი მომენტები და და ლაზერი ზღაპარივით არის ეს ყველაფერი, დროში მოგზაურობთ იქ. რამე სხვა ესეთი საბრძოლო ხელოვნება სხვა ქვეყნის ტრადიცია კავშირი აქვს ხრიდული თუ ეს არის დამაკიდებული? ყოველთ ქართული ეს გაინტერესებს? არსებობს რაღაც კავშირები, ოღონდ მხოლოდ კონკრეტულად და ვიწრო კავკასიაში.
ანუ ეს არის იმდენად სპეციფიური და განსხვავებული, რომ უბრალოდ ვერც მიამსგავსებ არა თუ რაღაც კავშირს ნახავ სხვა საბრძოლო სისტემებთან, მითუმეტეს აღმოსავლურთან და იმიტომ რომ იმდენად რამდენადაც ქართული ადამიანი განსხვავებული და ქვეყანაა განსხვავებული, ამდენად განსხვავებულია ჩვენი საბრძოლო ხელოვნებაც. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ჩვენი ურთიერთობები ჩვენს ასე ვთქვათ ბიძაშვილებთან კავკასიაში, არის იქ რაღაც დეტალები, რაღაც წესჩვეულებებში, რაღაც თუნდაც იარაღში და იარაღიდან გამომდინარე საბრძოლო ხელოვნებაში, რა თქმა უნდა, არის რაღაც ჩილეთ კავკასიაში მკაფსი პრაქტიკა არის, მხრიდული სნაერი რამე აქ ჩეჩნები, ინგუშები. რა თქმა უნდა, აქვთ მათ, ну, ჩვენ ქვეყანაში ისე როგორც ბევრი რამ უფრო დიდრულად იყო წარმოდგენილი და დღესაც ამის პოპულარიზაცია უფრო მეტად მიდის, ну, იმ ქვეყნების დღევანდელი რაღაცა ამ წუთა სიმ რაღაცა სიმძიმიდან გამომდინარე ცხოვრების. მაგრამ რაღაც ესეთი კონკრეტულად თუ ესე ჩამოყალიბებული იყოს ესე მასიურად რაღაცა გამოდიოდნენ, ჯერ კონტაქტიც არ გამოსულა არავინ ამბობს. ცოტა დრო ხრჩება ძალიან და რადგან დღეს კულინარიის დღე გქონდა, ნუცა არ მოპატიებს ნადიმზე რო არ ვიკე. დღესასწაულო ნადიმი იქნება როგორც ისე და ჯილდოებიც გვაინტერესებს, იმიტომ რომ გასულ წელს ძალიან მნიშვნელოვანი საჩუქრები გადაეცა. ხო, თან საინტერესოდ. ხო, ჩვენ ვცდილობთ რომ კავკასიური თუ ზოგადად ქართული ცხენის პოპულარიზაციაც მოახდინოთ, შემოკარგებო. თუშებს მოყავთ პრიზი და თუშური ცხენი სკვიცი უნდა გადაეცეს პირ რა კარგი და ოღონდ ესეთი პირობით გადავცემთ ხოლმე პრიზს, რომ ჩვენ ვადევნებთ თვალს როგორ როგორ ზრდიან რა პირობებში ყავთ და რა შთამომავლობას იძლევა ეს სკვიცი. ანუ აი ამითაც ვეხმარებით ამ ქართული ცხენოსნობის პოპულარიზაციას. რაც შეეხება ნადიმს, ნადიმი ყოველწლიურად იმართება და თის ნადიმია. ბევრი ხორცი, ბევრი მხოლოვანა, ბევრი ჭინჭრისგან გაკეთებული და უცნაური რაღაც რეცეპტები და სასწაულები ჩვენი ხელსური ფანტასტიკურია და დიაცებისა და ისე ნანახი და დაგემონებული ჯობია ჩემოგზავნით და ესე მოიქცევით და ესე მოიქცევა ჩვენი მაყურებელი. მეტყველი მომართოს. მოგიმართოს აგარი საქმე. წარმატებებს და ვემშვიდობებით ჩვენ მაყურებელს უკვე ხვალამდე ხვალ შევხვდებით ერთმანეთს სამ საათზე. ძალიან ზუსტად ერთი მაშინ. წინ წინაპრებისაკენ. ნახრაში ყველანი ბაზალეთზე. ბაზალეთზე ყველა. ხვალ შევხვდებით.